მოგესალმობით მეგობრებო, მე ვარ მოწამლული ჰიდრა და თქვენ უყურებთ პელეს და ჰარუთუნის კოლაბორაციული ალბომის ლიმბოს განხილვას. პელე თბილისელი MC-ა, რომელმაც სახელი PvP ბეთლის სეზონებში ჩატარებული არაერთი გასაოცარი ბეთლით გაითქვა. პირველ სეზონში გამარჯვების შემდეგ ის მალევე იქცა ხალხის ჩემპიონად, არტისტად, რომელსაც ძალიან ცოტა ჰეითერი ყავდა, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო მისი გამორჩეული ქარიზმისა და ტექსტის კომპლექსურობის დისკრედიტირება. ხოლო როცა საუბარია ქართული ჰიპ-ჰოპის ისტორიის ოქროს ხანაზე, შეუძლებელია არ ვახსენოთ ჰარუტა. მას ბევრი საქართველოში საუკეთესო პროდიუსერადაც თვლის, რას გასაკვირი ნამდვილად არა, რადგან მის სახელს ეკუთვნის ლეგენდარული პროექტები, როგორიცაა Represent და Fire Season. წლების განმავლობაში ჰარუტას უთანამშრომლია უამრავ ტოპ MC-სთან და გამოუშვიათ ისეთი სიმღერები, რომელთა უმრავლესობას დღემდე აქტიურად ისმინება. მოკლედ, პელეს მხოლოდ გამარჯვება როდი ხვდა წილად. ტრეკების სიმცირის გამო ხალხი მას მხოლოდ როგორც ბეთლ MC-ს ისე უყურებდა და არა როგორც სრულფასოვან ჩამოყალიბებულ არტისტს. რაც წარმომიდგენია როგორი წნეხია, განსაკუთრებით მაშინ, როცა აი შენ გულის სიღრმეში იცი რა შეგიძლია, მაგრამ შენივე სიდიადის გამო იმ ასეთი იარლიყი მოგაკერეს და ეხა გიწევს რომ მათ საწინააღმდეგო დაუმტკიცო. სწორედ ამიტომ სეზონის მოგებიდან ძალიან მალე იყო მანდელას ეფექტი, ხოლო ცოტა მოგვიანებით ტრეკები როგორიცაა მოკლედ, Madam Mac და Gotham City. თითოეული მათგანი პუბლიკამ საკმაოდ დადებითად შეაფასა, მაგრამ ალბათ ყველა თანხმდებით რომ ეს მაინც არ იყო საკმარისი. ჩემი აზრით საჭირო იყო ალბომი, რომელიც ამ დავას ერთხელ და სამუდამოდ წერტილს დაუსვამდა. ხოლო არის თუ არა ეს პროექტი Limbo, ამას ვიდეოს ბოლოში გაიგებთ. Limbo 2023 წლის 25 ოქტომბერს გამოვიდა, შედგება 7 სიმღერისგან და გრძელდება 20 წუთამდე. იმის გათვალისწინებით, რომ პელეს სოლიდური ტრეკების უმრავლესობა სწორედ ჰარუტას ბითებზეა ჩაწერილი, ამ პროექტს დიდი მოლოდინებით შეხვდი. პლუს ინტერესისაც მიმაღლებდა, რომ საქართველოში არ არის ბევრი მსგავსი ტიპის ალბომი, სადაც მთლიან პროექტს ერთი პროდიუსერი კურირებს. მოკლედ, პირველი ტრეკია Limbo, სადაც შექმნილია ძალიან ბნელი ატმოსფერო, მომწონს ვოკალ ლუპები მისამღერში და მიქსში ძალიან დაბალხმაზე გაშვებული მალეტის ნოტები. თუმცა მეორე ვერსიის ბოლოს ჰარუტა ელექტრო გიტარებს ამატებს, რაც შემი აზრით სრულიად უადგილოა და საერთოდ არაფერს უხდება. შემდეგ ბიტი იცვლება ბევრად უკეთესი ბიტით, რომლის ხერხემალიც ამ შემთხვევაში ძალიან ეპიკური ვიოლინოსა და ჩელოს ლუპებია. ძალიან მომწონს ეროვეითების ენერგია ორივე ბიტში. ხოლო რაც შეეხება პელეს, პირველ ორ ვერსში ხვდებით მის ტიპიურ ფლოუს, ლაინების ბოლოს მისთვის დამახასიათებელი პაუზები. სამივე ვერსში საუბარია მის წარსულზე, სირთულეებზე, რომლებიც მან და მისმა გარემოცვამ გამოიარა, გარემოზე, სადაც იზრდებოდა და როგორი ქონია ამან გავლენა მისი პიროვნების ჩამოყალიბებაზე. ტექსტის სტრუქტურა და რითმები საკმაოდ მარტივია, რაც შემაწუხებელი არაა, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ სიმღერაში. მეტიც, გამოყოფთი რამოდენიმე ბარს, მაგალითად, დაის ლეგალური გახდა ოღონ რამდენიმე ფაქტორის გარდა, არ იყიდოთ, არ დათესოთ, არ გაჩუქონ, აბა რა უქნათ. ცინა უნდა დაგვეცეს ალბათ, ცხოვრება ფერი გავიაზრე და ალბათ იმისით თქმა უნდათ, ბავშვებო ირბინეთ, არ გავფლიანდეთ, მართალია. და ასევე, აქ თუ წარმატებული ხარ დაჟე დედას წყინს, რადგან მონო რეჟიმში ვერ ხედავს შვილს, like damn. Ну, მოკლედ, ალბომი ბენგერით გაიხსნა, ნამდვილად ძლიერი დასაწყისი. არანაირი ინტრო, მეორე სიმღერაში ჰარუტა პირდაპირ ბეის დროპითა და მომხიბვლელი ჰიპნოზირებადი საყვირის ლუპებით გვიტევს. ძალიან მომწონს ჰაი-ჰეტების სექცია და მოსრიალე ეროვეითები. რაც შეეხება პელეს, აქ გაცილებით უკეთეს პერფორმანს ხვდებით ორივე ვერსში. მომწონს პელეს მხრიდან ტიპიური ნიუ სკულ ფლოუების მორგება, რასაც თავის სიგნეჩერ ფლოუებსაც გასაოცრად ურევს. სათქმელი მასალის მხრივ ნამდვილად არაფერი გვაქვს განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ფლექსაობა, საუბარი იმაზე თუ როგორ ჯობია პელე და მისი ბანდა ხუებს, თუმცა ეს ნამდვილად არ მაწუხებს არც მისამღერის სიმარტივე, თუმცა უნდა აღნიშნო რომ ვერსებთან ჩემი აზრით არაფერ შუაშია საერთოდ. წინა ტრეკისგან განსხვავებით პელე აქაც გვაძლევს დასამახსოვრებელ ჭკვიანურ punchline-ებს, როგორიცაა შენ ხარ rich ass nigga, ოღონ мама შენის ბანკით მარტო ხუებზე მიცემა, რასაც შვები შენი ტრაკით. კიდევ ჩაიცურაც გინდა გინ ჩაჩები გინ smoking-ი, ბეთში მოხვალ გენიოსი, წახვალ Steven Hawking-ი. Damn. კიდევ არის, ვინამბობდა რომ მოკვდა რეპი, მიდი გამისინჯე პულსი, ამაზე სულ მეცინება. და ბოლოს ამომაქ სცენაზე პარკით დენტი, დღესო ვარ ნომერ პირველი, ესაა ცალსახა როგორც ჰარვი დენტი. ცალსახა ჰარვი დენტი.
Okay. Silent Hill ალბომის ყველაზე ბნელი მომენტია ორკესტრული ელემენტებით და სტერეოში კარგად გაშლილი ელექტრო გიტარებით, რომლებიც ვისურვებდი, რომ მიქსში ოდნავ ხმადაბლა ყოფილიყო ან პელეს ვოკალი ყოფილიყო ოდნავ წინ წამოწეული, რა ვიცი, ამ ორიდან ერთ-ერთი. სამწუხაროდ, სიმღერაში ხვდებით პელეს ძალიან ძალიან მოსაწყენ პერფორმანს მომაბეზრებელი ფლოუებით. თითქოს წარმოდგენა არ აქვს ამ ტიპის პროდაქშენს რა მხრივ უნდა მიუდგეს. ლაინებიც ისე უემოციო და განმოცემული, თითქოს საერთოდ არ გულისხმობს იმასაც ამბობს, რაც ჩემი აზრით ამ ტრეკის მთავარი მინუსია. დაჰო, გვაქვს ძალიან სუსტი ლაინები, როგორიცაა: შენთა შედარებით არაფერი ვიცი ვარ სოკრატე და დამიძახე მოსკოვი მაქსრემლების არ მჯერა. ხო, ნებისმიერი სხვა MC-სგან ამათ გავატარებდი, თუმცა პელეს კალიბრის რეპერისთვის, რომელსაც ვიცით როგორი ბარების წერა შეუძლია, ვიცით როგორი ფანჩლაინების წერა შეუძლია, ეს უბრალოდ იმედგამაცრუებელია. საბოლოო ჯამში ჩემი აზრით საკმაოდ ძლიერი ბიტი გაფუჭდა, ამ სიმღერას აქვს ნოლი გამეორების ღირებულება და უდაოდ ერთ-ერთი სუსტია მთელს ალბომში. რაც შეეხება ინფერნოს, აქ ჰარუტა გვაძლევს სემპლს აზიური მოტივებით, რომლებიც ლუპზეა გაშვებული და ეს მთელი სიმღერის განმავლობაში მეორდება, რაც უბრალოდ მოსაბეზრებელი, ანუ მოსაწყენია. ვისურვებდი მისამღერში მაინც შეცვლილიყო რამე, რა ვიცი, მაინც მისამღერია. ჩემი აზრით, ჰარუტა შეეძლო ამ სემპლით გაცილებით უკეთ მანიპულირება, რაც რაღაც მიზეზის გამო არ მოხდა. საბედნიეროდ პელი აქ უფრო ცოცხალია და გაცილებით მეტი ენთუზიაზმით განმოსცემს ხაზებს, განსაკუთრებით პირველ ვერსში. ტექსტის მხრივ ეს სიმღერაც მთელ ალბომში ერთ-ერთი უძლიერესია. აქ პელე მისთავზე მესამე პირიდან საუბრობს და ბევრად უკეთესად, ბევრად პოეტურად გამოსდის სიტყვებით სურათების ხატვა, ასევე მომწონს მისამღერის სენტიმენტიც. რომ შევაჯამო წინა ტრეკისგან განსხვავებით, ამ ტრეკში პელია ჰაილაიტი და არა ჰარუტა, რაც ბევრად მირჩევნია იმ სცენარს, სადაც პელე უკანასავარ დალზეზის და იქიდან ბაზრობს. აი, წინა სიმღერაში მეტი ვარიაცია ვინანტრე და აქ მომეცა. ოღონ მომეცა ძალიან გადამეტებით. საუბარი მაქვს, რა თქმა უნდა, ფენიქსზე, სადაც ჰარუკ თავაზობს გამამბრუებელ ვოკალ ჩოპებს, რომლებიც ძალიან კარგადაა ჩასმული მისამღერში, სადაც მხოლოდ ინსტრუმენტალია, თუმცა ჩემი აზრით უადგილოა მაშინ, როცა პელე რეპავს და თუ რამეს აკეთებს, არის ის, რომ მის სიტყვებს რთულად გასაგონს ხდის. ასევე საშინლად არ მომწონს ეს ყველაფრიდან ამოვარდნილი საერთოდ უადგილო სინთეზატორის so wave, აი ტი აი ტვინში მაჭერს იმენა. სერიოზულად, ეს არა პირველი მომენტი, როცა ასე ხდება. საჭირო მომენტებში 3-2-1. სერიოზულად, ეს არა პირველი მომენტი, როცა ასე ხდება. არასაჭირო მომენტებში გვაქვს კომპლექსურობა და საჭირო, საკმაოდ ცარიელ ადგილებში გვაქვს მონოტონურობა. Ну, ამის მიუხედავად ჰარუტა მაინც ახერხებს სიმღერის ხასიათის შეცვლას და ბოლოში მელოდიებს და reversible high-hat-ებსა და პერკუსიებს ადებს, რასაც ჩემი აზრით ეს სიმღერა ნამდვილად საჭიროებდა. წინა სიმღერების მსგავსად აქაც გვაქვს პელეს სოლიდური პერფორმანსი, ნაცნობი ფლოუები და ლაინებს შორის აღებული ჭკვიანური პაუზები. რაც შეეხება ლირიკას, ჩემთვის ეს სიმღერა 2017 წლის ტრეკის პირველივე შანსის 180 გრადუსით შემობრუნებული ვერსიაა, რადგან თუ იქ პელე ამბობდა, რომ შეცდომების მიუხედავად და სინანულს არ გძნობს და რომ მეორე ცხოვრების შემთხვევაში ზუსტად იგივე შეცდომებს დაუშვებდა, აქ თითქოს პირიქით მისი უფრო გაზრდილი დაღვინებული ვერსია გვირჩევს, რომ ერთი და იგივე შეცდომების დაშვებას შევეშვათ, სანამ ისევ გვაქვს შანსი, რომ ჩვენი ცხოვრება დავაბრუნოთ კალაპოტში, ჩვენი ეგო გვერდზე გადავდოთ და გაუსწოროთ თვალი რეალობას. ფიქრობ, თუ არ ჩავთვლით ინსტრუმენტალს, ძალიან კარგად ნაფიქრი ტრეკია დასაფასებელი სენტიმენტით. Браво. ცივი შხაპი იწყება ძალიან ლამაზი ჯაზური ვაიბებით. აი, მე არ ვეწევი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ სიმღერის ფონზე მოწევა ნამდვილად გაასწორებდა. მომწონს ეს მშვიდი წყნარი გარემო ძალიან რბილი დრამებით, რომლებიც ჩემთვის უცნობი მიზეზის გამო ძალიან აგრესიული ტრეპ დრამებით იცლობიან, რის მიზესაც ვერ ხვდები. ვისურვებდი, რომ მთელი სიმღერა უცვლელი დარჩენილიყო და ამაზე ჰარუს ხელი არ მოეკიდებია. ასევე არ ვარ არც ელექტროგიტარების სექციის ფანი, რომლებიც ვერსის ბოლოს შემოდიან, მოკლედ ვერ ვეშვებით ამ როკის ელემენტებს, რომლის წინააღმდეგის ნამდვილად არ ვარ, თუ კარგადაა შესრულებული, მაგრამ აქ ალბათ ყველა დამეთახმება, რომ უბრალოდ ვაიბს აფუჭებს. ერთი სიტყვით, ამ ალბომში ხშირია მსგავსი უცნაური გადაწყვეტილებები, რაც ჰარუსგან 3-2-1. ერთი სიტყვით, ამ ალბომში ხშირია მსგავსი 3-2-1. ერთი სიტყვით, ამ ალბომში ხშირია მსგავსი უცნაური გადაწყვეტილებები, რაც ჰარუთუნისგან ნამდვილად მიკვირს. პერფორმანსის მხრივაც არაფერი გამაგიჟებელი, რაც შეეხება ტრეკის სათქმელს.
სწორედ ესა ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი, რატომაც ამ სიმღერის მოსმენა მიჭირს. აქ პელე ამ მოკლე ვერსის განმავლობაში ახერხებს იმდენი სისულელე დააბრეხოს, რომ რა ვიცი, ჩემთვის უბრალოდ გასაოცარია. ვთვლი, რომ მისი დაკვირვებები და მოსაზრებები ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით უბრალოდ რეალობას აცდენილია და არ შეესაბამება სიმართლეს. ალბათ ეს უფრო მისი პერსპექტივიდან არის ნათქვამი, ვიდრე როგორც აი ფაქტი, რომ ასე ადა მორჩა. ძალიან წუხარ, რომ ასეთი გამოცდილება აქვს ამ ადამიანს რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა რა ვქნა, ეს სიმღერა ჩემთვის სკიპია. აი გავედით ალბომის ბოლოშიც, სადაც მეოთხე სიმღერის მსგავსად დაჭერილია ერთი სემპლის ლუპი, რომელიც სასწაულად უხდება სათქმელ მასალას და მისი მონოტონურობა საერთოდ არ მაწუხებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ესაა storytelling ტრეკი და ზუსტად ეს ისტორია მაძლევს იმ კონტრასტს, რაც მეოთხე სიმღერაში მაკლდა და მჭირდებოდა. გვაქვს სოლიდური პერფორმანსი ძალიან ბევრი ფლოუს სულებით, რაც ტრეკს ნამდვილად გასართობს ხდის, ასევე მომწონს მისი უდარდელი ხასიათიც და თვითონ თქმელი მასალაც. თუ ვინმეს გაინტერესებთ სიმღერა ერთ დღეზე, როცა პელემ ძალიან ბევრი მოწია, შეგიძლიათ მოусმინოთ. ვერ ვიტყვი, რომ ჰიპ-ჰოპის ისტორიაში ყველაზე ორიგინალური ტექსტის მასალა, თუმცა უნდა ვთქვა, რომ ყველაფერი ძალიან მხიარულად არის განმოცემული და სწორედ ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ ჩემ თავს ამ საქმელთან ვერ ვაიგივებ, ჩემთვის ამ ტრეკს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამეორების ღირებულება აქვს. ერთი სიტყვით, მიხარია, რომ ამ სიმღერის სახით ალბომი ყველაფრის მიუხედავად მაინც მაღალ ნოტაზე დასრულდა. მოდი შევაჯამოთ. ცხადია, ეს ალბომი ვერც ჰარუს და ვერც პელეს საუკეთესო მხარეებს ვერ წარმოაჩენს. მე კი ამ შვიდი სიმღერიდან ჰაჰა გასკდეს ორი მიმაქვს. ამიტომ მოდი გადავიდეთ სკიპებზე. საბედნიეროდ ამ პატარა ალბომში მხოლოდ ერთი სკიპი მაქვს და ეს რა თქმა უნდა არის ცივი შხაპი. აქედან გამომდინარე, ყველაზე ცუდი სიმღერაც არის ცივი შხაპი. უკვე ვახსენე რატომაც, უბრალოდ ნამენ. რაც შეეხება საუკეთესო სიმღერას, სამ ტრეკს შორის ყოყმანობდი, ესენია რასაც მინდა, ფენიქსი და თვითგანადგურების რეჟიმი. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც რასაც მინდაზე შევჯერდი, იმიტომ რომ ამ გამაგიჟებელ საყვირის ლუპებს და პელეს სასაცილო პანჩლაინებს დღემდე ვერ ვიგდებ თავიდან, ჩემი აზრით უბრალოდ საუკეთესო ტრეკია, ბრავო ორივეს. მიუხედავად იმისა, რომ ამ ალბომში გვაქვს მომენტები, სადაც production-ის არჩევანი ჩემს გემოვნებაში არ ჯდება, მაინც გვაქვს შესანიშნავი ბიტები, ხოლო რაც შეეხება საუკეთესო ინსტრუმენტალს, ეს ტიტულიც მეაქვს რასაც მინდას. You know why. რაც შეეხება ყველაზე ცუდ ინსტრუმენტალს, ჩემი აზრით ესა ინფერნო, გაცილებით მეტი შეიძლებოდა ამ სემპლისგან და ცოტა სიზარმაცემ გძლია. მოკლედ, შეფასების დრო დადგა. ჩემი აზრით, ყველაფრის გათვალისწინებით, ეს ალბომი იმსახურებს შეფასებას 10-დან 3. ჰო, მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ ალბომზე, რა შეფასებას დაუწერდით, რაში მეთანხმებით, რაში არ მეთანხმებით, რაში დავემთხვეთ, რაში ვერ დავემთხვეთ. ყველაფერი მაინტერესებს, დამიწერეთ კომენტარებში. ასევე აუცილებლად გამაგებინეთ შემდეგ რომელ ალბომზე გადავიღო ასეთი განხილვა ან რომელ სიმღერაზე გავაკეთო რეაქცია. თუ მოგეწონათ განხილვა, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ იმ დედა აფეთქებულ ზარის ღილაკს, რომ არ გამოგჩეთ ასეთი ეპიზოდი ან ჩემი ახალი სიმღერა. მოკლედ, ეს იყო ჰიდრა, პელე, ჰარუთუნე, ლიმბო. Peace.